კიდევ ერთი საწყობი, სადაც დევნილებისთვის განკუთვნილი ნივთები ინახებოდა, ამჯერად ქუთაისში აღმოაჩინეს. ავტოქარხნის დასახლებაში მდებარე საწყობი დევნილთა და განსახლების მინისტრმა მოინახულა. მისი განცხადებით, საოჯახო ტექნიკა და სხვა ნივთები განკუთვნილი იყო 2008 წელს აგვისტოს ომის დროს დაზარალებული მოსახლეობისთვის. დავით დარახველიძე ვარაუდობს, რომ ნივთების ნაწილი გაყიდულია. მერის რწმუნებული კი ამტკიცებს, რომ მან დახმარება დაარიგა, დარჩენილი ნივთების შესახებ კი, რომელიც საწყობში იყო შენახული, მან თავადვე შეატყობინა დევნილთა სამინისტროს. მიდან გავიდ იჯარები. ამ საწყობებში აღმოჩენილი იქნა 2008 წლის საომარი მოქმედებების შედეგად დაზარალებული დევნილებისათვის ცხინვალის რეგიონში და შიდა ქართლის რაიონებში ამ დევნილებისათვის გამოყოფილი სახსრებიდან შეძენილი ნივთების გარკვეული პარტია. სხვადასხვა საყოფაცხოვრებო საჭიროებები. ასეთივე ნივთები ჩვენ გასული წლის ნოემბერში აღმოვაჩინეთ თბილისში, ოთხ საწყობში და მასალები გადავეცით სამართალდამცავ ორგანოებს. მოკლე.